ვიღავად ვიარ შეცვლი შენან მონახას არ მონახავ საკუთარ თავს მაშინ შენ უბრალოდ მონახარ და თუ კი შენს დაკარგულ ბედნიერებას უცხოში მონახავ მასთან შედარებით მონახარ თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე კანონმა კანონი კიდაა კანონა მაგრამ მე ვერ დამიწესებ კანონს მიმიღე როგორიც ვიღავე როგორიც ვიყავი სხვა დროს მე ისევ მოვიხმარ ჟარგონს ბოდიში მე ჩემო კარგო რომ კლავათაც რამეს მოვიხმარ ისეც რაც კი ეწინა აღმდგება კანონს მათი გამოგონილი რუტინა გრაფიკი და სამუშაო ადგილი ძილი იყვიძებ დაღლელი დაღლელი მოდიხარ მიდიხარ დაღლელი და ძილი დაძინებამდე საწოლთან ბოლთან და მერე მორიგი უსი ყვარულო სექსი ისევ იმ პოზაში ცოლთან ზომბი რებული ხალხი ზოგი ჩინებულად იტყუებს თავს რომ თითქოს ბრონი რებული არის სამყარო საგან ბრო ეს კლოვნი რებული და თუ კი სისტემა ქართულთან მივა და სისტემა კბილს გაკრავს ქართველი ქართულად ქართულ დარდიმანს და ნახველ სასმებში ჩაკლავს რეჟიმი კლავს სისტემა სპობს რუტინას უყველას აბავს საკუთარ მახეში რომელშიც გახვევს შენ და ტიყურებს სახეში და შენი ცხოვრების ბოლოს დაღლელი რომ მიხვალ მდინარის პირას და გძინავს სიკვდილი კი არა რომ არ გიცხოვრია ამაზე ფიქრი გაქრინავს რომ მქონდეს სახლი როგორიც გინდა იარო სახით როგორიც გინდა რომ იყო ლახი როგორიც გინდა გაჩუმდირა სიტყვის ხალხი ვიცი გამომდის ფიცხად მე არ გაკიცხა ვიცხოვრე უბრალოდ ვინც ხარ და დაივიცხა კეკიტო შეეცი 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 რა სიტყვის ხალხი თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე მიწოდე მე მატიანე კალმით კი არა ხმლით წერდი თუ სიტყვას ვინმეს მიუცემდი ვიცდებდი ვიცავდი ჩემში თავს უფალს უფალს ვიტევდი და გიყურებდი თქვენ და ვით მენდი ვით ღმერთი რომ მე ხარ გავწელი სიმართლე დავწერე გამიღეთ სუყოლა კაცები ნამდვილი კაცები არა თუ დაცემით არამედ სულა ხაცებით დავცენდით იმას რომ სიმართლეს გაცილებით მეტი მომხრეყავს მაგრამ ცოტაა დამცველი დამეცი უმცი გრესობის რიგებში ჩამთვალე რომელსაც არ აქვს გასაქცევი თუ და მამგონეს კოცონზე კაც რომელსაც ცეცხლი უკიდია კი ცოცხლად დაიწვება კაცი მაგრამ თავარია რომ გადარჩება იდეა მერე ჩემს თავისუფლებით შემს უბუქებულ ცხედარს თუ დაძრავდე კიდე აქ ხელში აყვანილს მიმიტან დაძრამდე ღმერთო რა სიმშვიდეა ესენი აპირებენ მანქანად რომ აქციონ და მათი მოტივია ვიყო სულო მოტივაციო მე კიდე უბნები ყველა მხელები რომ გაწიონ და მიზეზები ვიცი რატო ვერ ვიტან ატრაქციონს ისინი გვიდგენენ განრიგს და გვინაწილებენ ტარიფს ვიდგენენ თარიღს ვახვევენ თავიანთ წესებს და ინტერესებს და გვიწესებენ წესებს ისინი გვდენიან დილაუთენია ჩაის შუა დღეს სადილს ტენიან ტენიან ამინც მთელი ეს წელია გვიდგენენ გრაფიკს პროცესი გადის და გამოს საბალი თუკია სამარე კუკია სხვა გზა არ არის ჯობს მონობაში გად კაცებს თავი სუფლების ზებრაში მკვდარი მე რქვა თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი